სტუდიაში სტუმართან ერთად ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ბატონი ზურაბ-აზმაი ფარაშვილი, ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტი. ბატონო ზურაბ, დღევანდელი ჩვენი თემა არის ჭადრაკი სკოლებში. და მაინტერესებს, ევროპაში რამდენად პოპულარულია და უფრო რომელ ქალაქ ქვეყნებშია ეს პოპულარული. და შემდეგ გადავიდეთ საქართველოს. პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა მოგილოცოთ ოფიციალურად არხზე გასვლა. ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, პროექტი, რომელმაც წესთა კანონით ნელ-ნელა უნდა აკრიფოს და წლის ბოლოსთვის დაახლოებით უნდა მოქცეს ის შედეგები, რომელსაც ჩვენ ველოდებით. და მსულ მომონოთმელად დარწმუნებულად ელოდება საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც თვლის, რომ ჭადრაკი მნიშვნელოვანია, არა როგორც სპორტი, არამედ მნიშვნელოვანია საერთო ერუდიციისთვის, საერთო განათლებისთვის და უკეთესი მომავლისთვის. ეხლა რაც შეეხება გადავიდეთ თქვენ კითხვაზე, კითხვა ძალიან აქტუალურია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სულ ახალი დაბრუნებული ვარ, მოგზაურე სამ ქვეყანაში. ეს არის ბალკანეთის, ასე ვთქვათ, ნახევარკუნძულზე. იყო შეხვედრები ალბანეთში, კოსოვოსა და მონტენეგროს რესპუბლიკაში. სამივეგან საკითხი იყო ზუსტად ის, ასე ვთქვენაო, ჭადრაკის სკოლებში. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ალბანეთში, სადაც ჭადრაკის სკოლებში უკვე დიდი ხანია აღებული აქვს სტარტი ამ პროგრამას. ძალიან აინტერესებთ ალბანელ ბავშვებს, ათასობით ბავშვი ტირანაში უკვე სწავლობს ჭადრაკის სკოლაში. ამან გამოიწვია ზუსტად ის, რომ და ჩემი ვიზიტის ერთ-ერთი თემა იყო ქალაქის მერთან შეხვედრა, რომელმაც გამოთქვა სურვილი იმისა, რომ უკვე პროფესიონალურ დონეზე დაეხმარონ ჭადრაკს, გამოუყონ შენობა აკადემიისთვის, სადაც ეს მრავალრიცხოვანი ბავშვებიდან, ასე ვთქვათ, ის ბავშვები, რომელსაც განსაკუთრებით უნდათ, რომ ჭადრაკს გააგრძელონ როგორც სპორტი, დაკავებული იყვნენ ამ აკადემიაში. ეს დამნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით. შემდეგი შეხვედრა იყო, როგორც გითხარით, კოსოვოში. კოსოვო იცით, რომ ჩვენს მიერ არ არის აღიარებული რესპუბლიკა და ქვეყანა, მაგრამ უმრავლესი ევროპის კავშირის ქვეყნებს ის აღიარებული ყავთ, როგორც აღიარებულია როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა. შეხვედრა მქონდა კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის კოორდინატორთან, დაახლოებით, ეს არის ჩვენი მინისტრის დონე, რომელიც ჩემ და გასაოცრად ძალიან კარგად იყო მომზადებული. ზუსტად ჭადრაკის სკოლების საკითხზე ჩვენ მოვაწერეთ მემორანდუმს ხელი, სადაც გარკვეული ვალდებულებები აიღო ევროპის საერთო კავშირმა, არაფინანსური ვალდებულებები მოქმედებაში, რა თქმა უნდა, ხოლო დანარჩენი ფინანსური ვალდებულებები და ის, რომ იმპლემენტაცია მოხდება ჭადრაკის სკოლებში, ეს არის კოსოვოს რესპუბლიკის, ასე ვთქვათ, პირობა. და რაც ყველაზე მთავარია, კურიკულუმში პრაქტიკულად შეაქვთ ჭადრაკი, უკვე წლევანდელი სექტემბრიდან დაიწყება ამ პროგრამის ამუშავება და ინტერესი არის ძალიან დიდი. ინტერესი არის ასევე შემდეგი ქვეყანა იყო ჩემი მონტენეგრო, სადაც შეხვედრა მქონდა ასევე განათლების მინისტრთან და ზუსტად ანალოგიურ მემორანდუმს მოვაწერეთ ხელი, როგორც კოსოვოში ანალოგიური მემორანდუმი გაფორმდა. ძალიან საინტერესო ისაა, რომ კურიკულუმში, საგანმანათლებლო კურიკულუმში შევიდა ჭადრაკი და შევიდა სრულფასოვნად. სრულფასოვნად მოხედულობაში მაქვს ის, რომ ქვეყანა ამ შემთხვევაში ვალდებულებას იღებს საათობრივად მასალებს აუნაზღაუროს იგივე, ზუსტად იგივე ოდენობა, როგორც ნებისმიერ სხვა მასალებს, მათემატიკა იქნება, ფიზიკა, მშობლიური ენა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ჩემთვის ოდა მოულოდნელი პროექტიც იყო, მაგრამ გითხარით, რომ ეს პატარა ქვეყნები ძალიან დიდ დაინტერესებას გამოხატავენ და უნდათ, რომ ავანგარდში ჩადგნენ ამ პროექტის. თუმცა თქვენ კარგად იცით, რომ ესეთი პროექტები უკვე დიდი ხანია ხორციელდება ესპანეთში. ესპანეთში ეს არის ყველგან და პრაქტიკულად შესული არის. ყველა რეგიონიც რო ავიღოთ, დაწყებული კატალონიიდან, ამთავრებული, რა ვიცი, ბასკეთით და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, ძალიან წარმატებული არის. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ეს არის შვედეთი თვითონ, აქ უკვე სხვა დონეზე არის აყვანილი და 25000 ბავშვზე მეტი არის დაკავებული ჭადრაკის სკოლებში პროგრამით. ძალიან საინტერესო ჩვენი თავსოთ ევროპული წარდგენა ბოლოს, ასე ვთქვათ, ალბათ თქვენს ნანახი გაქვთ ეს კლიპი და ჩვენი კონცეფცია რაზეც არის დაფუძნებული.
ჩემი გუნდის, მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გუნდის, რომელიც დაკავებული არის საგანმანათლებლო პროგრამებით, ერთ-ერთი მთავარი კონცეფცია იმანზე დამოკიდებული, რა თქმა უნდა, და საკითხი არის სხვა სპეციალისტებთან შეთანხმებული, რა მოხდება სიტყვაზე 10 ან 20 წლის მერე. ეს არის მთავარი კონცეფცია, რომ მთელი მსოფლიო საუბრობს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი უკვე იკავებს და უშოთ ნელ-ნელა იმ პოზიციებს, რა პოზიციებს ადამიანები იყვნენ. ამიტომ ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, ძირითადი პრობლემა იქნება სამუშაო, ასე ვთქვათ, გამონახო ნორმალური სამუშაო, ის პროფესიები, რომლებიც დღეს არსებობს, შესაძლებელია, რომ 10-20 წლის განმავლობაში ბევრი პროფესია უბრალოდ გაქრეს ფიზიკურად და შეცვალოს კომპიუტერულად. რა თქმა უნდა, ბთიანთ ალბათ ადამიანი არ მიცემს იმის საშუალებას, რომ მხოლოდ ხელოვნურმა ინტელექტმა მართოს ეს ყველაფერი პროცესი, მაგრამ მენეჯერები, თვითონ ადამიანები, რომელსაც უნდა მართონ ეს პროცესები, უკვე დამოკიდებული იქნება მათ სხვა უნარებზე, აბსოლუტურად სხვა უნარები უნდა შეიძინონ. და ფიქრობენ ამ სპეციალისტებთან, მაგალითად მათემატიკის სპეციალისტებთან არის აქ საუბარი, იგივე ფიზიკის სპეციალისტებთან, იგივე რა თქმა უნდა ყველასთან, რომ როგორ შეიძლება თანამედროვე ბავშვები მომზადებულები იყვნენ იმისათვის, რომ 10 სხვადასხვა პროფესია სიტყვაზე შეითავსონ. გასაგებია, რომ ეხლა ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება საუბარი ისეთ ჰუმანურ პროფესიებზე, როგორც არის ექიმი, და ექიმი ალბათ წესთა კანონით არ უნდა შეცვალოს კომპიუტერმა, მაგრამ შესაძლებელია, რომ დაუშვათ იგივე იურისპრუდენციაში ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალოს კომპიუტერებით. ამიტომ საუკეთესოდ მომზადებული მენეჯერებია თვლიან, რომ იქნება ის ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, ადოპტირებული იქნება ბავშვობიდან ჭადრაკზე, ვინაიდან ჭადრაკი ყოველი სვლა, ყოველი მოქმედება დამოკიდებული არის იმასთან, დამოკიდებული არის ფიქრთან, დამოკიდებული არის ანალიზთან და იმასთან, რომ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და რაც თავარია საკუთარ შეცდომებზე სწავლა. საკუთარ შეცდომებზე სწავლის პროცესი, ეს არის ალბათ ჭადრაკის უნიკალური თვისება. იმიტომ რომ მე აღარ წარმოვიდგენია ვერც ერთი, ან გინდა სპორტი იყოს, გინდა ხელოვნების, გინდაც მეცნიერების რომელიმე დარგი, სადაც საკუთარ შეცდომებზე ამდენ სწავლობს ადამიანი, რომელიც რამდენსაც ჭადრაკში უბრალოდ ძალიან მალე ხდება შენი შეცდომის დასჯა. სხვა იმისგან განსხვავებით, ამიტომ რა თქმა უნდა, ამას გეხმარება ამას და რა ვიცი, ახლა ჩვენი პროექტები ალბათ უფრო განვითარდება ამას წინათ. მე ვერ დავესწარი სამწუხაროდ, მაგრამ იყო ძალიან საინტერესო კონფერენცია ჭადრაკის სკოლებთან მიმართებაში წახკაძორში, ჩვენმა სომეხმა კოლეგებმა გამართეს სოფლიო კონფერენცია. მე რაც წავიკითხე და რასაც თვალყურს ვადენებდი, ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა. და ძირითადი ავანგარდი, მოგეხსენებათ, რომ მაინც ევროპა არის და ევროპაზე არის სწორება მთელი მსოფლიოსი. ანუ უფრო რამ განაპირობა ჩვენთან, რომ ეს სავალდებულო შემოვიდა სკოლებში ჭადრაკის სწავლება და აი რამდენად გაამართლა თქვენ დანერგეთ დაახლოებით უკვე 2015 წლიდან სკოლებში? იცით რა, პირველი რაც მთავარი პროექტი, მთავარი მომენტი იყო, ეს იყო 2011 წლებში, 11-დან დაიწყო ამაზე მუშაობა ევროპის პარლამენტში და მერე მოხდა რეკომენდაციის დონეზე ევროპარლამენტის მიერ გადაწყვეტილება, რომ ჭადრაკის სკოლებში ეს არის კარგი და შეგავშოთ რეკომენდაცია ევროპულ ქვეყნებს, რომ მიიღონ. მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ევროპული ქვეყნებიდან, ასე ვთქვათ, უფრო აღმოსავლეთი ევროპამ უფრო რეაქტიურა ამ შემთხვევაში, პოლონეთმა მაგალითად 2015-ში ნამდვილად ჩდიანად შეიტანა სასკოლო კურიკულუმში, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ კარგად იცის, რომ ჭადრაკის დაუშვათ ვიწრო სპეციალისტები, ის მასწავლებლები, რომლებიც მინიმალურ დონეზე ასწავლენ ჭადრაკს, ჯერ არ ყავდათ მომზადებული. და აქ იყო რაღაც გარკვეული პრობლემა, შეფერხებითი პრობლემა, რა თქმა უნდა, ყველგან იქნება. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ სკოლის პედაგოგებმა ძალიან მოკლე დროში ადაპტირება გაიარონ ის, როგორ უნდა ასწავლონ ჭადრაკი, მაგრამ მონდომების შემთხვევაში შეიძლება წარმოვიდგინოთ იმას, რომ ყველა სკოლაში დარწმუნებული ვარ, რომ 1-2 მასწავლებელი არის, რომელიც რაღაც მინიმალურ დონეზე ჭადრაკს თამაშობდა ან ყოველ შემთხვევაში სწავლობდა. ასე რომ მათი დაინტერესება ჩემი აზრით უნდა გაიზარდოს, მასწავლებელს უნდა ქონდეს თავისთავად მოტივაცია იმისა, რომ ასწავლოს ჭადრაკი როგორც ნებისმიერი საგანი, და მთავარი მოტივაცია, რომ ეს უნდა იყოს გარკვეულად თანაზღაურებად და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ
მოხალისეობის დონეზე. თუმცა მოხალისეობასაც მე არ გამორიცხავ, ხო? თნაირად მე ქვეყნები რომლებიც ჩამოთვალე, ხა მე არ ლაპარაკობ გერმანიაზე, სადაც არ არის დაუშვათ ბუნდეს დონეზე მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ბევრი რეგიონალური დაუშვათ განსაკუთრებით მე გამოყოფდი ჰამბურგის მხარეს, გამოყოფდი აქ მთლიანად არის პრაქტიკულად ჭადრაკი შესული და ეს ცალცალკე მომენტები არის იტალიაში, ჩრდილო იტალია პრაქტიკულად ყველგან არის ჭადრაკის, ნუ სამხრეთ იტალია ცოტა პასიურობს ამ შემთხვევაში, მაგრამ ისე და ისე ხო იცით ყველაფერი გადამდებია და საბოლოოდ მე ვისურვებდი რომ ასე უფრო მაღალი ინტერესი რომელიც არის საქართველოში შენარჩუნებული იყოს, თუმცა სხვათვის ალბანეთში მე სვახსენე და უნდა გავიმეორო რომ ის რომ ჩვენ ვართ ტრადიციულად ძალიან ძლიერი საჭადრაკო ქვეყანა, შესაძლებელია გარკვეულწილად ხელს გვიშლის იმაში, რომ სასკოლო დონეზე იმპლემენტაცია უკეთესად მოხდეს. იმიტომ რომ ინტერესი ჩვენთან არის უფრო მაღალი სპორტული ინტერესი, ვიდრე დაუშვათ საზოგადოებრივი საგანმანათლებლო ინტერესი, ხო? იმიტომ რომ ჩვენთან ყველა ელოდება რომ ახალი ნონა გაფინტაშვილი დაიბადოს, ახალი მაიჩი ბურდანიძე და ცოტა რთული არის, ეს ძალიან დიდი ამოცანა არის ყოველთვის წინაპლანზე და ჭადრაკი ასოცირებული არის მაინც სპორტთან, როგორც არ უნდა იყოს. და სადაც არ არის ასოცირებული ბოლომდე სპორტთან, იქ უფრო ადვილად არის საქმე. მაგალითად ინგლისში, სადაც ჭადრაკი, ახლა იცით რომ ჭადრაკის ოლიმპიურ კომიტეტმა 20 წლის უკან აღიარა როგორც სპორტი, მაგრამ არის ჯერ კიდე რიგი ქვეყნები, სხვადასხვა ძალიან განვითარებული ქვეყნები, კონსერვატული ქვეყანა როგორც არის ინგლისი, რომელსაც ჭადრაკი სპორტად არ ყავს აღიარებული, მაგრამ ჭადრაკი სკოლებში არის პროგრამაში. აი ეს ძალიან საინტერესო მომენტია, რომ თვლიანო საგანმანათლებლო სამუშაოში ჭადრაკი გაცილებით გამოსაყენებელია, ვიდრე დაუშვათ ის, რომ ნუ სპორტი თუ არის, ითამაშეთ დაუშვათ როგორც ბოქსი და ასე შემდეგ, არ არის მაგის. ბატონო ზურაბ, თქვენი აზრით, ჭადრაკის სკოლებში შეტანა რა დადებით და უარყოფით? თქვენი აზრი მაინტერესებს. მე ფიქრობ და უარყოფითი არაფერი არ აქვს, მაგრამ ასე ვფიქრობ. მე უბრალოდ ვადარებ ხოლმე ყოველთვის, ეხლა ყველა მოდიოდ ბავშვებიდან და ყველას გავგვილია სკოლა. მე პირადად მიყვარდა მათემატიკა. ძალიან მიყვარდა, მაგრამ ჩემი კლასიდან 85%-ს მათემატიკა, ნუ შეიძლება ის ცოტა ცუდი სიტყვა არის, ახლა ზიზღს ვერ ვიტყვი, რომ ეზღებოდა მეთქი, მაგრამ ბავში როდესაც რაღაცას ვერ სწავლობს ან გულს ვერ უდებს, ნუ პრაქტიკულად არ უნდა რომ საგანთან შეხება ქონდეს და ნუ მათემატიკა იყო ძირითადად, ახლა დღეს ალბათ ესე არ ახდება, იმედი მაქვს სკოლებში რომ ერთმანეთს განამის გადაწერა ან გადმოწერა ხდებოდეს, მაგრამ იმ პერიოდში იყო ბერჯერ მითხოვებია ჩემი საკონტროლო რეული არ დამითავრებია დროზე, რომ ვიღაცა ჩემს მეზობლად ვინც იყო და ჩემი მეგობარი გადა წერა რაღაცაა დახმარებოდი, ხო? მაგრამ ძირითადად ის ყოა დახმარების დონეზე და არავის არ უნდა დასწავლა. რატო? იმიტომ რომ მათემატიკა ცუდი საგანი, ღმერთმა ამიფაროს რომ ასე რობელი მე მიფიქრო, მათემატიკა ძალიან მნიშვნელოვანი საგანია და აუცილებელი საგანია რომ ბავშვებმა ისწავლონ, მაგრამ თუ კი ჭადრაკით დაუშვათ, ჩვენ შეგვიძლია შევავსოთ სათამაშო ელემენტით ის, რასაც მათემატიკა რა უნარებს აძლევს და პირველ რიგში მათემატიკა ეს არის ლოგიკა. პირველ რიგში არის ლოგიკა, მე არის ყველაფერი დანარჩენი. ასე ვითარებს ჭადრაკი ლოგიკას ბავშვს. ასე რომ შენ თუ შეგიძლია რაღაცა თამაში ჩიავსო და ბავშვმა იხალისო სამაში და პირიქით მონდომებული იყოს რომ ეს გააკეთოს, მაგრამ ამავე დროს ასე ვთქვათ ყოველგვარი ძალდატანების გარეშე მის ტვინში ზუსტად ეს ლოგიკური ფუნქციები ვითარდება, რატომ უნდა გააკეთო? თუნდაც ერთხელ კვირაში ერთხელ ჭადრაკით შეცვალო მათემატიკა, მათემატიკა ნამდვილად არ დაინგრევა შემიძლია ვთქვა, მაგრამ ბავშვი გაცილებით მოიგებს და მოიმატებს მისი ხარისხი იგივე მათემატიკურ საგნებში. თუმცა კვირაში ერთხელ ლოგიკურ საგნებში. ამიტომ ხო არა, მე ვამბობ მინიმუმი რაც შეიძლება რომ გაკეთდეს. გეთანხმებით იმაში კვირაში ერთი ორი სადნობა ჩემი არ ყველაზე ოპტიმალური ამ შემთხვევაში, ახლა 3 და 4 უკვე ჩვენ გადავდივართ პროფესიონალებზე, მაგრამ ორი მეცადნობა რომ იყოს ჭადრაკში, თუ ერთი იყოს დაუშვათ ჩვეულებრივად და ერთი შეცვალოს მათემატიკა. არ დაინგრევა. მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ მათემატიკა თუ 5 ჯერ არ იქნება დაუშვათ კვირაში და იქნება 4 ჯერ, იგივენაირ იგივე ფუნქციას შეასრულებს და ერთი გაკვეთილი იყოს ჭადრაკის, აი დაკავშირებული ლოგიკურ აზროვნებასთან ხოლმე. ბატონო, ანუ მე მიმაჩნია, რომ ეხლა უფრო თანასწორფლობიანები გამოდიან ბავშვები, რადგან სკოლაში შემოვიდა ჭადრაკი, ყოველას აქვს შანსი, რომ გამოვლინდეს იქ ვინ არის ტალანტი, ვინ არ არის, მაგრამ შობლები, ზოგი შობელი ხო არ ფიქრობს დაუშვათ, რომ საკმარის სია, რადგან სკოლაში ჭადრაკს სწავლობს, ამის იქეთ უკვე ვეღარ ხედავს და ჩემს ბავშვობაში მაგალითად სკოლაში არის სწავლებოდა და მშობლებიდან გამომდინარე მივედით ყველა ჭადრაკზე და
ეხლა უკვე ესე აღარ ხდება. ბატონო, კი ბატონო, ბევრ შემთხვევაში მე გამიგია მის შესახებ, რომ შობელი თვლის, რომ ჩემი შვილი დადის ჭადრაკზე. დიახ. მოდი არ განვიხილო ჭადრაკი სკოლებში ასეთ რაკურსში და საერთოდ არ ვიფიქროთ ამაზე, რომ ჩემი შვილი დადის ჭადრაკზე. ასევე დადის მაშინ მისი შვილი უცხო ენაზე, ასევე დადის მათემატიკაზე, ქართულზე, გეოგრაფიაზე და ასე შემდეგ. ჭადრაკზე არ დადის, აქ ჭადრაკი იღებს იმ დავუშვათ ავსებს იმ ხარისხობრივად ავსებს იმას, რასაც დავუშვათ ვერ იღებს სხვა საგნებში, ან არ უნდა რომ მიიღოს, ხო? როგორც ჩვენ ძღანო ახსენე. აქ ამან გამოიწვია სხვა შორ ჩემი ბავში დაჭარგი დამთავრდა ამ ყველაფერი. არა, პირიქით, ჩემი აზრით, აქ უკვე მემესახება ფედერაციისა და უშუალოდ მოჭადრაკეთა როლი. მოჭადრაკეთა როლი ჭადრაკის სკოლებში, რაში უნდა იყოს ძალიან აქტიურად დაკავშირებული. და თუნდაც დავუშვათ ორ თვეში ერთხელ, სამ თვეში ერთხელ, ჩვენი გამოცდილი სპეციალისტები უნდა მიდიოდნენ სკოლებში, უნდა ესწრებოდნენ, თუნდაც საჭადრაკო პატარა ტურნირს, რომელსაც სკოლას ატარებს და სელექცია უნდა ხდებოდეს და რეკომენდაცია უნდა ხდებოდეს იმ ბავშვებზე, რომელსაც განსაკუთრებული ნიჭი აღმოაჩნდება. ყველას არ აღმოაჩნდება ჭადრაკის ნიჭი და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ მართლა ყველა ჭადრაკზე ხო არ გადავა, არა, ზოგმა მაგანა უნდა ატაროს გარკვეულად, ზოგმა ბურთი უნდა ითამაშოს, მაგრამ ზოგმა უნდა გადახტეს და ასე შემდეგ, ზოგმა კიდე უნდა შექმნას დაუშვათ ახალი ფერწერული ტილოები და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი, მაგრამ აქვს უკვე ფედერაციის როლი იზრდება ამ შემთხვევაში. სერტიფიცირებასაც რაც შეება იგივე მასალებლებზე, რომ არ იყოს ისე, რომ დაუშვათ სკოლებიც განსხვავებული იყოს ერთგან, კარგი პედაგოგი იყოს. ჩემი აზრით, პირველ რიგში უნდა იყოს პედაგოგი, სკოლის მასალებელი, პირველ რიგში უნდა იყოს პედაგოგი, კარგი იქნება, რა თქმა უნდა, შეხმობა იქნება პედაგოგი და პლუს მოჭადრაკე, მაგრამ თქვენ თვით რომ მოყვარულის დონეზე საკმარისი მოყვარულის დონეზე როგორც ჭადრაკის მასწავლებელი სკოლაში ეს აბსოლუტურად მისაღები იქნება, თავარია მისი პედაგოგიური მონაცემები იყოს მაღალი ხარისხის და ბავშვებთან მუშაობის ასე ვთქვათ გამოცდილება. და არა, რა თქმა უნდა, ჭადრაკში მინიმალური ერუდიცია უნდა კონდეს, მაგრამ მინიმალური ერუდიციის მიღწევა დაუშვათ, მე ძალიან ბევრი პატუცემო ადამიანს ვიცნობ, სკოლის მასწავლებლებს, მაღალი დონის მასალებს, რომელსაც ჭადრაკი ისე უყვართ ძალიანო, მზად არიან ხოლმე, რომ მოხალისეობრივ დონეზე დაუშვათ გააწიონ ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ თუ ცოტა მე დაინტერესება იქნება ამასთან მიმართებაში, ჩვენ ნახავთ ასეთ კადრებს აუცილებლად და უბრალოდ ფედერაციის როლი ამ შემთხვევაში, იქნება ის, როგორც ახლა მონტენეგროში დაუშვათ ბოლოს განათლების მინისტრთან მიღწეული იქნა შეთანხმება, რომ იმის გამო, რომ არ ყავთ საკმარისი კადრები სკოლებში, ფედერაციას მიეცეს საშუალება ამ პედაგოგების დონეზე მოახდინონ სერტიფიცირება. ანუ კიდევ დამატებითი თანამშრომლობა შედგეს ჩვენსა და სკოლებს შორის, საკმაოდ საინტერესო არის. მე მგონი ჭადრაკი უფრო პოპულარული გახდა სკოლებში ჭადრაკის შეტანით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ გაამართლა თუ არა პროექტმა საბოლოო ჯამში, მე მოვიხილოთ? საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს გაამართლებს აუცილებლად ადრე თუ გვიან. უბრალოდ ჩემი თხოვნა იქნება ალბათ საგანმანათლებლო სისტემისადმი და სკოლის, მე ვიცი რომ ახლა ბოლო მიმართულება ასეთია, რომ თვითონ სკოლის ხელმძღვანელობა წვიტავს, ასე ვთქვათ, ან დამატებით საგნებს, ან როგორ იქნება კურიკულუმის. ასე შემდეგ, ჩემი აზრით, ამ მიმართულებით ცოტა მეტი მუშაობა მაინც გჭირდება იმისათვის, რომ უფრო სწორად იყოს გაგებული და აღქმული ჭადრაკის როლი საგანმანათლებლო სისტემაში. რა ძალიან ყველაზე მეტად გრძნობს ხოლმე ის მომენტი, როდესაც ჭადრაკს აიგიავებენ, რომ ეს არის სპორტი და ნუ არ გვინდა ახლა ჩვენ სპორტი. გასაგებია, შეიძლება არ უნდოდეს სპორტი, მაგრამ ჩვენ ძალიან სულ სიტყვას არავის არ ვატენით ჭადრაკს. რა სერიოზულადო, ჩვენ გვინდა რომ ვიფიქროთ ჩვენს მომავალზე, ხო? ჩვენი ბავშვები ახლა მე არც ერთ შემშულზე არ მიფიქრია იმაზე, რომ ისინი უნდა გამოსულიყონ რომელიმე მოჭადრაკე პროფესიონალი, მაგრამ ყველა მიცის ჭადრაკი, მათ შორის შვილიშვილებმაც. იციან ჭადრაკი, უბრალოდ თამაშობენ, ხანდახან ძალიან ბევრ შეცდომასაც უშვებენ, არავინ არაფერს მათ არ აძალებს, უბრალოდ ხანდახან უნდა კონდეს შეხება როგორც შეულებრივ თამაშთან. თუ ჭადრაკს ითამაშებენ უფრო მეტად და პლანშეტს ნაკლებად დაიკავებენ ხელში, ეს ამნიშვნელოვანია ბოლო-ბოლო
Bolo ისინი წავიკითხეთ ხო და ვკითხულობთ ბევრ იმას რომ ძალიან ხშირი შეხება და უშოთ პლაშენთან მობილურ ტელეფონთან და კომპიუტერთან ბავშვებში ერთ-ერთი ფაქტორი არის და უშოთ სიმსივნის გამოწვევის ხო თუნდაც ეს ხლა ჭადრაკთან შეხება ხის ფიგურებთან ჭანაზუ ყო ჯამთელი ის იქნება და ითამაშოს ფეგბურთი ითამაშოს გაიქცეს ამ შემდეგ და ჭადრაკით კი ბატონო შეინაცვლოს რაღაც რაღაცა და ბატონო ზურა ბოლოს ანუ ჩვენ ძალიან ბევრი მშობელი გვიყურებს ახლა და მინდა რომ მშობლებს მიმართოთ თუ რატო უნდა ატარონ ბავშვი ჭადრაკზე თქვენ რა შეგძინათ ამ ყველაფერმა და როგორ აყალიბებს პიროვნებას. კი ბატონო, მე მიმართავი ყველა მშობელს გულწრფელად პირველ რიგში ყოველთვის ამდი ხომ მე ჭადრაკის როლში, აი თქვენ გადაათვალიერეთ ყველა შეგიძლიათ მონაცემების გაგდას შემდეგ რომ ადამიანები რომლებიც ჭადრაკით იყვნენ დაკავებული უკვე პროფესიონალურ დონეზე მაგვე მხედველობაში ჩვენ სპორტში თუ არიან ისეთი ადამიანები რომლებიც იღებენ ნებისმიერი სახის ან ნარკოტიკს, ან იმ საშუალებებს, რომელიც სტიმულირებს, მასტიმულირებს საშუალებს. პრაქტიკულად გამორიცხული არ არის. რა არის სპორტსმენი არც ერთი ნამდვილად? არ არის, ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ პრაქტიკულად მე ესე ვამბობ, რომ ის ლოგიკური აზროვნება, რომელიც ჭადრაკში დაუშვათ მუშავდება ბავშვების ასაკიდან, რმა ბავშვებიდან, პირველ რიგში ხელს უწყობს იმას, რომ გაანალიზოს ყველა ბავშვებიდან მოდიოდ, ყველას უნდა რაღაცის გასინჯვა და მოსინჯვა, ეს ვერავინ ვერც ერთი მშობელი ბავშვს ვერ დააკავებს, რომ რაღაცა ცუდი გასინჯოს, გასინჯავს ეს შანსი, მაგრამ თავარია მისმა ტვინმა და შეძლოს მერე სწორი ფუნქციონირება, რომ ამას შეიძლება გაყვეს თუ არ გაყვეს. და აქ უკვე იღებს გადაწყვეტილებას ჩემი მომავლისთვის რა არის კარგი. პირველ რიგში ფიქრობს საკუთარ მომავალზე, აქედან გამომდინარე, ცუდსაგდებს, კარგს იტოვებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მომენტი, რისთვისაც ჩემი აზრით მშობლებს მე მოუწოდებდი, რომ ჭადრაკთან ახლოს იყოთ მათი ბავშვები, რათა მომავალში ავიცილოთ ის, რითაც საქართველოს არის ძალიან სერიოზულად დაავადებული. ეს პირველ რიგში არის ნარკომანია, ხო? მეორე გითხარით, რაც გითხარით, რომ ვინაიდან ჩვენ გვინდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა შეიძლება ვასწავლოთ სხვადასხვა პროფესიები, ეს პროფესიები გვინდა თუ არ გვინდა, მართლა გაქრება. და მომზადებული იყოს ბავშვის ისევ და ისე ტვინი აზროვნება სხვანაირად, რომ მან შეძლოს გადაწყობა და ადაპტირება სხვა უფრო რთულ გარემოში. ეს არის. ნუ მესამე ახლა მე მგონი ჭადრაკი საკმაოდ ჯამთელი არის, იმიტომ რომ თუ პროფესიონალურად გაყობა ჯერ ერთი ფიზიკური მომზადება ჭირდება და რომც არ იყოს ბოლო-ბოლო რასაჩავებს, მართლა ვამბობ, რომ ერთმანეთში თამაშობენ, ემოციები არის დადებითი. უარყოფით ემოციებიც არის, მაგრამ უფრო ხშირ შემთხვევაში არის დადებითი ემოციები და ცუც არაფერს არ იმუშავა. მოჭადრაკეები ერთადერთი, რა თქმა უნდა, ვინც გაყვება პროფესიონალურ ჭადრაკს, აქ ექნება პატარა პრობლემა, იმიტომ რომ ცოტა უფრო ეგოისტური მიდგომები, ცოტა უფრო ეგოისტური მიდგომები აქვს, მაგრამ მე ხა ამ შემთხვევაში არ ვეწევი ჭადრაკის პროპაგანდას როგორც პროფესიონალური სპორტის. თუ ვინმე გამოვა ნონა გაფრინდაშვილი ან მაიჩუბრენზე, იყოს ეგოისტი, არ არის პრობლემა, არა, თავარია რომ ესეთი ფიგურა შედგეს. კი ბატონო, და ბოლოს ერთი კითხვა მექნება კიდევ, ანუ ადრე მაგალითად ჩემს დროს იყო, რომ ჭადრაკს გამო ძალიან გვიწყობდნენ სკოლაში ხელს, თუნდაც როცა ვაცდენდით შეგვეძლო, რომ ტურნირის გამო ხშირად გვიწევდა გაცდენა. შემდეგ აგვენაზღაურებია ეს ყველაფერი გვესწავლა მოკლედ დროში. როგორც ვიცი, ახლა სკოლებთან დაკავშირებით ამ მიმართულებით ძალიან დიდი პრობლემაა და ამასთან დაკავშირებით თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება გააკეთოს და თუ გეკმაოთ რაიმე? მოდი გლობალურად გადავიდეთ, ეს პრობლემა ჩემი აზრით მარტო ჭადრაკში არ არის, ეს პრობლემა არის ყველა სპორტის სახეში. ძირითადად ეს არის სპორტში. და ამ განაპირობა ეს ყველაფერი. Ну, а вот, если ეს ხო იცით, ხშირად ფორმაციის სვლა, ხშირად თავრობების სვლა, კონცეფციების სვლა გამოიწვია საბოლოოდ ის, რომ ვიღაცამ ჩათვალა, რომ სპორტი არ არის საჭირო, მე ვიღაცამ ჩათვალა, რომ სპორტი საჭიროა და ну, ეს მუდმივი ჭიდილი არის ამის შესახებ, რომ აი, რომ თუ არის საჭირო და თავის დრო იმას კრან დაანებონ სწავლა, ვიღაცამ ასე თქვა, რომ დაანებონ საერთოდ სწავლას თავი და რატო სწავლობს თუ სპორტი. მოკლედ, აქ არის მთავარია, რომ ჩამოყალიბდეთ იმაზე, რომ ჩვენ შეუფნათ პირობები, აქ ხოლმე საუბარი არის ისეთ სპორტსმენებზე, რომლებსაც შეუძლია ქვეყნისთვის რაღაცა სახელი მოიტანოს. ხო, აქ ხوار არის საუბარი ყველაზე, რომ ყველამ ეს გააკეთოს და მე უკაცრავად ორმაგი და სამაგი მუშაობა მოუწევთ პედაგოგებს და სკოლებს, ხო? აქ როცა საუბარი არის ასეთ რაღაცაზე, ჩემი აზრით რაღაცა პრიორიტეტები უნდა კონდეს ქვეყანას, უნდა ქვეყანა უნდა განსაზღვროს, იმიტომ რომ საქართველოს გინდა თუ არ გინდა ჩვენ სპორტული ქვეყანა. მარტო შევხედოთ იმას, რამდენი სპორტის სახეობაში ღებულობთ მონაწილეობას და რამდენი სპორტის სახეობაში გვაქვს წარმატებები, ხო?
ხოდ მე აღარ ვლაპარაკობ მარტო იმ ოლიმპიურ მედლებზე 37 ოქროს მედალზე და ასე შემდეგ რომელიც საქართველოს ისტორიაში აქვს მოპოვებული. მე აქ საუბრობ ყველა სპორტის იმაზე, უნდა მოხდეს აუცილებლად გლობალური შეთანხმება და ზუსტად ისე როგორც თქვენ საუბრობთ თქვენ ბავშვობაში როგორც იყო იმის შესახებ რომ შესაძლებლობა უნდა იყოს. შესაძლებლობა უნდა ქონდეს. სხვანაირად უბრალოდ არ გამოვა ახლა თუ შენ დაუშალე ბოლო-ბოლო მე მშობელი ვარ და მე სკოლას არ მოუწყვიტავ შენ შულს რა მირჩევნია რომ რაღაცა ვიწრო პროფესიას, სპორტულ პროფესიას მოუწყვიტო და სკოლას არ მოუწყვიტო და ამ დროს შესაძლებელია რომ მე ძალიან ბევრი დავაშავო იმით რომ რეალურად ძალიან დიდი კარიერა და მარტო მისთვის არა ქვეყნისთვისაც სახელი ახლა ყოველს გვეამაყება ის აღარ გავიმეორებ უკვე მე 15 წელი ნონას სახელზე მაიეს ხო გვეამაყება ხო ამით ვამოყოფ არა თამრებებით თუ ამოყოფ რატო ამოყოფ იმით ამოყოფ რომ ისტორია არის შენი ხო აწყუთითაც უნდა ამყო და მომავლითაც რაღაცა თუნდა შეძლო და ნაუჩი უნდა გამოინახოს საერთო კონსენსუსი და სხვა შორის თავის დროს როგორც სპორტის სამინისტროში როცა მუშაობდი მე და ბატონ ლევაყიფიანს ჰქონდა შეხვედრა მომავალ საქართველოს პრეზიდენტთან მაშინდელ განათლების მინისტრ ბატონ გიორგი მარგველაშვილთან და სხვა შორის ვისაუბრეთ ამ თემაზე და გვინდოდა რომ რაღაცა მიგვეხსნა სამწუხაროდ ვერ წავიდა ეს პრობლემატიკა პრობლემად დარჩა და ჩემი აზრით მითუმეტეს იმ დროს როცა განათლების სამინისტრო პრაქტიკულად არის იგივე სპორტის სამინისტრო და ასე შემდეგ მე მგონია უფრო მარტივად უნდა მოხდეს ამ საკითხის გადაწყვეტა. ნუ ამ მიმართულებით სამუშაო დაგვრჩა ასე გამოდის. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ სტუმრობისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენ დროებით შევისვენებთ და მალე ერთ-ერთში დაგიბრუნებთ. გისურვებთ წარმატებებს, მადლობა. მადლობა დიდი.